ამ ცხოვრებას გარეგდან რო უყურებთ, აი სხვა ადამიანებსო უყურებთ, ისე თუ სამართლობას ხედავთ ამ სამყაროში, ისე თუ სამართლობას ხედავთ, რომ ვერ იტევს უსამართლო სამყაროს არსებობა იმ რწმენას, რომელ წმენასაც ახლა მე ვსაუბრობ, რომელ წმენასაც ქრისტე გვესაუბრება, წმინდა წერილი გვესაუბრება. და როდესაც მე ვიწყებ რწმენას და წუწუნს, ბუნებრივად ვავლენ იმას, რომ მე ღმერთს არ ვენდობ, მე რწმენა არ მაქვს. ეს არის ერთგვარი გამოუვალი სიტუაცია. მაგრამ ერთი გამოსავალი არსებობს აქ. მე ღმერთის ჩვენთან ყოფობა არ იყოს დამოკიდებული ჩემს ლოგიკურ ბრძოლაში, არ შევაფასო იმით, თუ სამყაროში რა ხდება, სხვა ადამიანებთან რა ხდება, აი უსამართლო სამყაროში რა ხდება. არამედ ღმერთის ჩვენთან ყოფობა, ჩვენთან ყოფობა ვეძებო ჩემშიგნით, ჩემში. მე მხოლოდ ჩემთან შეიძლება, ჩემთან დაკავშირებით შეიძლება მივხვდე სამყაროში რა ხდება. მე არ შემიძლია სხვა ადამიანთან სხვის ცხოვრებაში, სხვის ცხოვრებაზე დაკვირვებით მივხვდე რა ხდება. მე არ ვიცი რამდენად გასაგებად საუბრობ, მაგრამ თუ მე ჩემს გულში ღმერთს მივაკვლევ, მაშინ მე დავინახავ, რომ ეს სამყარო სინამდვილეში უსამართლო არ არის. მე დავინახავ, რომ ის უსამართლობანი რაც ხდება ამ სამყაროში, მართლის ტრაგედიები, აი დღესაც აი რამდენი ტრაგედია ხდება ამ დაავადების გამო, რომელიც გავრცელებულია, რამდენი ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვალა, მე მერე დავინახავ, რომ აქ არაფერი უსამართლობა არ არის. რომ მე სხვა თვალებით დავიწყებ ყურებას ამ სამყაროში, ოღონ ეს თვალები მაშინ მექნება მე, როდესაც ჩემს გულში ქრისტეს შევხვდები. და ქრისტეს ცნობიერებით, ქრისტეს გონებით დავინახავ ამ სამყაროს, ამ ტკივილიან სამყაროს. და დავინახავ, რომ ყველგან მოსიყვარულე უფლის ხელია, რომელიც საბოლოო ჯამში დიდი სიხარულით დაგვირგვინდება. მე დავინახავ ყოველ გარეგან უსამართლობაში ღვთისმზრუნველობას კონკრეტულ ადამიანებზე, რომელიც კიდევ ვიმეორებ, რომელიც საბოლოო ჯამში დიდი სიხარულით დაგვირგვინდება.